მოძრაობდი თბილისთან რუსთავის მიმართულებით. გადმოვიდა Opel მარკის მანქანა მესამე ზოლზე და მოხდა დაჯახება. დაარტყა ჩემს წინ მომავალი Opel-ს. მერე გადმოვიდა, ჩემს წინ გადმოვარდა ეს მეორე მანქანა და დამარტყა ეს გვერდიდან. ჩვენ ვნახეთ სამი მანქანის შეძახება. აქედან არის ორი მსუბუქი, ერთი მიკროავტობუსი, შავი მსუბუქი, ის არ ვიცი რომელი ფირმა, იმაში არის მძიმეები ორივე უმძიმესი. ამ ეტაპზე ცოცხლები არიან, შოკით ერთ-ერთი იყო. სამი საშუალო სიმძიმის და ორი მსუბუქი. ყველას აქვს თავის შერყევები, ინტრაკრანიული დაზიანებები და პოლიტრავმით არის ორი მძიმე ტრავმები და ძირითადად გადანაწილდა ღუდუშაურსა და პირველ კლინიკურში.